ჯონდი ბაღათურია საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას მიიღებს. ქართული დასის ლიდერი საკუთარი გაერთიანებიდან საბურთალოს რაიონში მაჟორიტარად იყრის კენჭს. პოლიტსაბჭოს ეს გადაწყვეტილება ჟურნალისტებს დღეს ქართული დასის რეგიონალურმა კოორდინატორმა გააცნო. ბაღათურიას გუნდი მაჟორიტარ კანდიდატებს ყველა საარჩევნო ოლქში წარადგენს, თუმცა ოპოზიციურ ძალებთან შეთანხმებაც არ გამოირიცხება. 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში პოლიტიკური გაერთიანება ახალი სახელით წარდგება და მას ჯონდი ბაღათურია ქართული დასი ერქმევა. შემიძლია გაგაცნოთ პოლიტსაბჭოს გადაწყვეტილება, რომ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში საბურთალოს მაჟორიტარი დეპუტატი იქნება პოლიტიკური გაერთიანება ქართული დასის ლიდერი ბატონი ჯონდი ბაღათურია. მინდა გითხრათ, რომ პარტია უკვე ჩამოყალიბდა აჭარაში, სამეგრელოში და ასევე იმერეთის რამდენიმე საარჩევნო ოლქში მაჟორიტარობის კანდიდატებთან დაკავშირებით. პარტიამ რაც არის მიიღოს ქართულმა დასმა მონაწილეობა, თუმცა ვიმეორებ ჩვენ ვცდილობთ და გვაქვს წარმატებები ამ მიმართულების მოლაპარაკებებში, რომ შეიქმნას ერთი დიდი ოპოზიციური გაერთიანება.